Ama braze. Aba. Aba sheni, sheni tsxoit tavi ar mom. Tavi ar mochra. Ese ki tu vigebt, akha gvak randomime shekhotra, gvekneba dges. Da tu vigebt. Tu vigebt, galmiort sobliyo chempionatze. Va, tan ari dges pulani jildo. Va. Khoda raik. Pexasmeles, kho miqidi akhas. Matsali akha jeris vali gamastumrebi, vakhchot mevali. Da meri chemi bushis pexasmeles gachugeb, titeli roa, maits arits. Koi. Maits arits. Ხო, მომისმენ, მომისმენ. ე, მოდის ახლა პირველი. პირველი მოდის ახლა შესახედავად, იმენერი არაფერი არა. შესახედავად, მაგრამ ტექნიკა აქვს. ტექნიკა აქვს ყველაფერი. უბედურის ერთი. უბედურის ერთი. მოვიდეს მე. არა მეგი. აბა. აბარჯობა. აბარჯობა. ფსაჯი სად არის? აგერ არ ვარ ფსაჯი. აუ. ხელი არ გინათ? არა, ჩემი ხელით ვიქნები. ივანო, გვენი თუ გაქვს? სუსტი მე დესკი მატამდე თორე მე რეკი მაგარი აკანი არის რა ქვია სამამდია თამაში მეორე რა ვიდა მე თავიდან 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 მიდი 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 მაგია მიდი მაგია მიდი ჩაგიტი ა რა ქვია კიდე ჩაგიტი მეცა მიდი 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 აია ბაჟი გვაქვს საღამოს ერთი ხუშეგძლო ერთი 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 დავაი მოგებული წამაგებია მოგებული მოგებული მომისმინე ახლა ხვდები მომისმინე მო ახლა ხვდები ახლა ხვდები ძალიან სერიოზული მოწინავე ინტელიგენტია რა ინტელიგენტი მაგრამ ძართული თული მოწინავე ხვდები გაიგე მოდი მოდი ახლა გამაბრაზე არ მინდა მედი. ა. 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 მოდი. რა ჰე, ზე გიდის და. გალერი კაკ. ეს ერთი წამით. თქვენი წონა მითხარით რა. აი, 62.
60 სიმაღლე? 3 ფუთი იქნება, 3 ფუთი ამიჯნე. და მეტრა და 60-ში. ესე იგი, ეს წონას თუ გავყოფ სიმაღლეს და ამას მიემატება კინეტიკური ენერგიის მთავარი კოეფიციენტი, რომელზეც აგრესიის კოეფიციენტი 7 და 10. აუ, ამას გამოვიდა. და ფაქტიურად შანსი არ მაქვს და არ გაქვს. აი. მომისმინე ახლა. ამა ჩაეთვალა წაგება. ხო, წაგება. ხვდებით ახლა, ხვდები ბოქსიორს. არის ძალიან სწრაფი. სწრაფი ძალიან ტაქტიკით უნდა მოუღო. ხო, ეს. ძალიან სწრაფი. ხო, ეს. ხო, დაფიქრება უნდა გა, აი შე მოდის. მოდიახ. ამ შეგეშ. მოდიახ. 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 მოდიახ, მოდი. ჰა! მოდიახ. ხელი, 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 ხელი. მოდიახ. მოდი. აუ შენ მოგიგდე ბოკალი კაც. მე რა მოკალი არ მიქნია კაც. დაბადე ჩემი კაც. აი კაც. ოქრო კაც. მოიცინე. ასე წადი და იქით გიმკურნალებით. აქ. ას. აქ. აქ. იმზა. ჩახედე დაფჭა ბოლო. თუ მოვიგებთ ამას? ხა. მე ვალებს გემისტური. ხა. შენ წითელი ზიზი ტუფლი მიგექნება. მე მსოფლიო ჩემპიონი ვარ. ამიდეს. ა? მოვიდეს. მოვი. აა, სადახართ? აა, ხელები შეიძლება? მოგესალმებით. დღეს ხელს აწერს ბატონი نيكოლოზი. და კალბატონი თამარი, ხო? აი აქ ბატონ ნიკოლოზს მოიწერთ ხელი. კალბატონი თამარ, თქვენც? ძალიან დიდი მადლობა, გაიხარეთ, მოშენდით, მომრავლდით. ახლა კი შეგიძლია ერთმანეთს შაბათის შოუ იწყება. უი! შაბათის შოუ იწყება!